კომენტი შეუსყოფილი თანამშრომელი გიორგი აფციაური ვანო ჯავახიშვილს ალეკო მალხაზიშვილსა და უთოლომთაძე სამსახურიდან უმიზეზოდ გათავისუფლებასა და ზეწოლაში ადანაშაულებს მისი ვეთქმის წამყვანის თანამდებობიდან ამიკო ჩოხორაძე და ლევან გოგორელიანიც უმიზეზოდ გათავისუფლეს ნიკა გრიგოლიას შემთხვევაში კი ადგილი ჰქონდა ფიზიკურ ანგარიშსორებასაც როგორც გიორგი აფციაური განმარტა ამ დრომდე დუმილის მიზეზი არჩევნები და მისი განცხადების პოლიტიზირების საფრთხე იყო ბრალდებებს ვანო ჯავახიშვილმა უპასუხა მისი განცხადებით გუნჩი განხეთქილების მიზეზი გიორგი აფციაურის პროექტის დროებითი შეჩერების გადაწყვეტილება გახდა ხშუ მასერე განაცხადა რომ ნიკა გრიგოლიას საკუთარ ფისკთან მიშა ანდღულაძესთან მოუხდა დაპირისპირება. ერთი რამდენი არგუმენტი პაროდისტი რო გამოშა, პაროდისტი გამოშა ერთი ჩემი ნაცნობი და ამ შეიძლება ვანო ჯავახიშვილი მარტო არ მოქმედებს. მისი ასე ვთქვათ მეგობრები ამ საქმეში არიან ბატონი ალეკო ავლაბრელი, იგივე ბახაზიშვილი, ბატონი უხამსი ვართე და შედარებით სათუთი და ნაზი ოთოლომთაძე. წამყვანობიდან მოხსნილი იქნენ და სამსახურში ისეთი პირობები შეუქმნეს, რომ გააქციეს პირდაპირ ამირან ჩოხარაძე და ლევან გოგორელიანი, იგივე ამიკო და ფაქო. ამ ბიჭებზე თქვეს, რომ ფულის გამო და რაღაცის გამო სადღაც წავიდა. ეს არის სიცრუე. ფიზიკურად გაუსწორდნენ ნიკა გრიგოლიას. გარდა იმისა, რომ გაუშვეს სამსახურიდან. მიშა მოთხოვ ცოტა ხანი შევასრულოთ, იმიტომ რომ აი როგორც ისმაილ და ნიკოლოზის ვასვენებ რაღაც პერიოდი და მეორე ვაკეთებ სერიას ვაკეთებ და ბევრი. ესეთი და ნუ შესაბამისად ესეთი ტიპაჟური სკეჩი იყო და რაღაცა რო არ მობეზრებოდა ხალხს, ეს ჩვეულებრივი გათვლები გვაქვს რა, ისეთი რომ რეიტინგი შევინარჩუნო. ეს ჩაიდო გულში და ეს მე ჩუმა დაიწყო დირექტორთან სიარულიან ბლოკავენ, დირექტორმა დაგვირეკა ჩვენ ბლოკავი, ალეკო შეხვდა გიორგის რას ბლოკავთო და მე აღმოჩნდა რომ თურმე მას დომებია აი ამ ესეთი კონფლიქტით, ცალკე გაეტანა პროექტი. ნიკა გრიგოლიას ჰქონდა პატარა შელაპარაკება თავის ოჯახის წევრთან, მიშა ანტყულაძესთან.